14 წლის იყო რომ გამომიგზავნა თავისი მეგობარი პასპორტით. ხელი უნდა მოვაწეროთ რომ უნდა ვიცოდე რომ ლუიზა იქნება ჩემი ცოლი. მივუთხარი რასა 14 წლის იყო და მე ვიყავი 16 წლის. მე ესე ნელ-ნელა ძალიან შემიყვარდა. მე უყვარდი ძალიან. კარგი იყო საერთოდ კარგი. მარტო კარგს რაღაცას ვიხსენებთ ესეთი სხვანაირი იყო ძალიან კაი ადამიანი იყო და ძალიან ისეთი ყველა უყვარდა, ყველას პატივსცემდა. ძალიან ძნელი ეხლა ვიმისოთ ძალიან. სავსე იყო იუმორი და ისე კარგად ყვებოდა საერთოდ ანეკდოტებს და ძალიან ისეთი იყო, ძალიან რაღაც სხვანაირი იყო. რაღაცარი გული ის ჰქონდა ისეთი, რომ მაგალითად ბავშვებს რომ უყურებდა რაღაც სულ სრემლებით, სულ რომ მიჩვენებდა მუსიკას თუ დაწერდა, ჯერ მოდიო და აქ მოდი რაღაცა ახალი დავწერე. ხო და მე დავიწყებდი ტირილს ხომ ისე მომეწონება და ისიც ტიროდა. ერთად ესე იგი მთელი ჩვენი სიმღერები რაც დაწერა აი ასე სრემლებში და სიყვარულში იყო. უყვარდა ძალიან ივერიის ბიჭები, ჩემი ბიჭები, სულ მაგას იძახოდა. მუსიკას რაც დაწერა და რაც წერდა საერთოდ ეს ყველაფერი ფილარმონიაში თავის კაბინეტში იქ მარტო იყო არავინ არ უშლიდა აქ ჩემთან ბავშვები აქეთი და სახში არა მარტო მოდიოდა და მზად მაჩვენებდა სიმღერებს რაც ჰქონდა დაწერილი ივერიის ბიჭები და ივერია იყო ესე იგი ყველაზე ძალიან უყვარდა ყველა ძალიან და ივერიას იყო მაგისთვის ყველაფერი. ტელევიზორში რო უყურებდა რომ გამოდიოდნენ ბიჭები რაღაცა ისე სრემლები პაჟალსტა ენაცვალე. იმ წუთში ესე იგი სრემლებით ესეთი გული ჰქონდა ისე შესახედავად კი იყო თვითონ ესეთი ძალიან მაგრამ სხვანაირი იყო მაინც. ყველას უყვარდა. ეხლაც მხვდებიან ქუჩაში რომ მოვდივარ ხოლმე ქალბატონო ლუიზა გამარჯობათ. აი ეხლაც როგორ გვიყვარდა ბატონი ალექსანდრე როგორ გვიყვარდა როგორ გული წყდება რომ არ არის როგორ გვიყვარდა მაგის სიმღერებით თქვენ სიმღერებზე გავიზარდეთ. მის გარეშე ძალიან ძნელია რო გითხრათ. ძალიან ხანახან მავიწყდება რომ აღარ არის და ასე მგონია რომ აგერ ეხლა მოვა სადღაც წასულია ძალიან ძნელია მართლა იცი არც მეგონა მე რომ სიბირეში ვიქნებოდი უბუთხო მარტო ზღაპროს სიყვარულში მაგრძელებს ცხოვრებას ზღაპარის სიყვარულის ზელდება მეგონი არც გათავდება ზღაპარის სიყვარულის დრო რა უეცრად გავიდა რა უცებ გაიპარაო მიყვარხარ მეტი რა გითხრა